Surab Japaridze, tavis martlebidan șeurăcopamde mivide, ceuli ucenzuro lexikit gamuslo, clav social selshi konda auditorias ki misive mumkhreebi tsarmoadgenden. Gaghizianeba im videom gamoiçuia, romelis maqurebels imedma uchvena da sadat sistemisi tanamoazreebi revoluciasa da sisxlze saubrobnen. Sabakhuchia detalebit. Extremistului გამოხდომებით ცნობილი Zurab Japaridze ამჯერად მედიაზე უცენზურო სიტყვებით თავდასხმითა და სიძულვილის ენით ცდილობს თავის გამოჩენას. გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ორმაგ სტანდარტს არც ამჯერად ღალატობს. Თან მედიის თავისუფლებაზე საუბრობს და თან მისი თავისუფლებაც აღიზიანებს. Იმდენად რომ Facebook-ის საკუთარ გვერდზე Japaridze თავს ესხმის ყველას, ვინც მისი გეგმები და ქმედებები გაასაჯაროვა. Თავისუფლებისთვის ეგრეთ წოდებული მებრძოლი ჩანს იმ მასალამ გააღიზიანა, რომელიც ტელეკომპანია იმედმა ექსკლუზიურად მოიპოვა. Გირჩი ჯაფარიძისა და მისი მოკავშირეების მიერ რევოლუციური სცენარისტვის ახალგაზრდების ცალკეული ჯგუფების მომზადების და ახალგაზრდებით მანიპულირების მცდელობა ახალი არ არის. ორივე მხრიდან დავიწრათ პარლამენტის გარშემო და მოვაქციოთ ალყაში პარლამენტი, რომელიც გეკუთვნით თქვენ. Surab Girchi Japaridze სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. SMS შეტყობინებას კი ასე უპასუხა. Პირდაპირ ეთერში დამიძახეთ და გიპასუხებთ სიამოვნებით. ყველა ერთად დასხედით და მარტო მოვალ. Japaridze-ის უცენზურო სტატუსმა მხოლოდ იმ ეგრეთ წოდებული ბაბლის მოწონება დაიმსახურა, რომლის წევრიც არის. Მათ ვიზეც Zurab Girchi-ის მანიპულაციები არ ჭრის, კარგად ესმით, რომ შეკითხვების პასუხად გინება პოლიტიკოსისთვის წაგების ტოლფასია. Politicosებს მეტი პასუხისგებლობა მართებთ ქვეყნის წინაშე და ფაქტია ის, რომ მათი შეკრება, ნებისმიერი შეკრება, ურთიერთობები ახალგაზრდებთან სწორედაც ორიენტირებულია აგრესიული აქციების გამართვის ორგანიზებისაკენ და აბსოლუტურად არ არის აუცილებელი, რომ პირდაპირ ისაუბრო რევოლუციაზე. Რაც შეეხება გინება შეგინებებს, რასაკვირველია, ამაზე შესაბამისი პასუხები არსებობს და ზუსტად იციან ამ პასუხების შინაარსიც. Odenovat da, măculovat să se roagărgăm meure. Ertip chiar măcelele bai sau bun. Medii stau sub plebaze da meure am chiar concretul imediat să schiule bismimar gama muhata odin sizul insan am văzut de halabu bism fapte să cheile va conde sădgili. Eșarie sizul magi stădăti romel smat așași atevda sădia esmat gama așcara web store tăsitat. Ho eșarie miurebeli. Zurab Girchi Japaridzis მიერ დაწერილ სიძულვილის ენით გაჟღენტილ სტატუსზე პასუხს გაურბიან მისი პარტნიორი სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლები. ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ბეჟაშვილი დამაჯერებლად ამტკიცებს, რომ ეს არა გინება, არამედ ეგრეთ წოდებული დაგინება იყო. აწამიგეთია ყველას. რაღაც დაგინება იყო და მე აღარ გავაგზავნე. Dacă Da. Postiți a echitra Japaridze-ის ყოფილმა თანაგუნდელმა Iago Hvichiam. Mas მიაჩნია, რომ Zurab Girchi ახლა შეცვლილია, თუმცა არა ბოლომდე. Მისი ცვლილება კი გარემოებებმა და სიტუაციამ განაპირობა. Zogadat არავის მიმართ გინება არ არის კარგი და ამიტომ ხშირად ადამიანებს ამ თვალსაზრისით, როგორც გითხარით, იდეალურები არ ვართ. Და თქვენთან რომ ერთად ვიყავით გუნდში, ესეთი იყო თუ შეიცვალოთ? Zogadat ადამიანები ერთმანეთს ცვლიან რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ ხა რო გითხრათ, რომ 100% ადამიანი იცვლება საიდანღაც ასვლის ან მოსვლის, მე ასე არ არის. Zogadat გარემოებები და სიტუაცია რაღაც დონეზე ცვლის რასაკვირველი ადამიანებს. Zurab Girchi Japaridze-ის ფსევდოლიბერტარიანიზმი ახლა მხოლოდ დესტრუქციაზე, რევოლუციასა და გინებაზე გადის. Მისი მთავარი სამიზნე კი ის მედია საშუალებაა, რომელიც საზოგადოებას მისი ორმაგი სტანდარტებისა და რევოლუციური მიზნების შესახებ ინფორმაციას აწვდის.